ოზურგეთ რამ შენებლობები მიდის აი ახალგაზრდა ბავშვი არის მორჯანი შენი ჭირი მენა რამ ხარ საკურთიადებს თუ მეხმარებოდი და ეხმარები შენი ჭირი მე თელავის თეატრს რა თქვენ გუკეთე ნენა და პირი ვერ იტყვის ეკუშნა ნენა აჩაბლის თეატრს ამოდენა თეატრს მარა იცი ეგრე შენი ჭირი შენი ჭირი მე ხაზახმო და მადლობა ზოის გეთქვით შენი ჭირი მადლობა ბებია მადლობა ნენა მადლობა ერთი ჭირი ა ბატონო ე გარგორს ღმერთმა ასე ჯობია. ზურულია კიდე ბატონო. გამოდ, გამოდ. ჩემო ბაბო, ხაკუთურა. გურიას გამოდ, გურიას. მე ხარ მომიშავე თან ერთად ბატონო. იცოს, იცოს. მადლობა.